ქართული ოცნების ლიდერები შიდა ქართლში შეხვედრებს განაგრძობენ. ამჯერად კოალიციის წევრები სოფელ, კვერხეთში, სვენეთსა და კირბალში ჩავიდნენ და ადგილობრივთა პრობლემები მოისმინეს. წარადგინეს საკუთარი სამოქმედო გეგმაც. აღმოჩნდა, რომ ამ სოფლებში ადგილობრივთა მთავარი პრობლემა სამედიცინო დახმარების არახელმისაწვდომობაა. დღევანდელი დღე რო არაფერს არ მოგცემს, რო არაფერს არ დაჭმ. 15-ში ჩვენ კიდევ ერთად უნდა დავანახოთ. ყველას უნდა დავანახოთ. დარაზმულები ჩავიდეთ გორში და იქ პირადად მოусმინეთ იმ ადამიანს, ნახეთ პირადად როგორი პიროვნებაა. დღევანდელი დღე ჩვენთვის არის მართლა იმედის მომგვრელი. აი ეს ოცნების ხალხი რომ მოდის ჩვენთან, ხო? ჩვენ უკვე იმედი გვეძლება, ჩვენ სულებში იმედი ჩნდება.